ევროკავშირი დეკემბერში გეგმავს დაიწყოს ოფიციალური მოლაპარაკებები უკრაინის ბლოკში გაწევრების საკითხზე. Ამის შესახებ პოლიტიკო ევროკავშირის სამ დიპლომატზე დაყრდნობით წერს. Ანონიმური წყაროები ამბობენ, რომ ნოემბერში კომისია გამოაქვეყნებს ანგარიშ პროგრესის შესახებ, ანუ იმაზე, თუ როგორ შეასრულა უკრაინამ ევროკომისიის მოთხოვნები. Სავარაუდოდ ამ დასკვნის საფუძველზე წევრი ქვეყნები მოლაპარაკების დაწყებას ვეღარ გადადებენ, ასე რომ საკითხს დეკემბერში ბრიუსელიდან მწვანე შუქი ექნება. Აგვისტოს მონაცემებით უკრაინამ 7 ძირითადი რეკომენდაციიდან მხოლოდ 2 დააკმაყოფილა სრულად. Მიუხედავად ამისა, პოლიტიკოს წყაროები ამბობენ, რომ ლიდერები მზად არიან გააკეთონ პოლიტიკური განცხადება, რომელიც გზას გაუხსნის მოლაპარაკებებს. Იმ შემთხვევაშიც კი, თუ სამართლებრივი ჩარჩო ჯერ მომზადებული არ იქნება. Ამავე წყაროების ცნობით, 7 კრიტერიუმის შესრულებაში პროგრესი აშკარაა და მხოლოდ ერთი რეკომენდაცია არის ყველაზე პრობლემური, საკითხი, რომელიც უმცირესობებს ეხება. Სურამდენიმე დღით ადრე კიევში გამართულ ევროკავშირის არაფორმალურ მინისტერიალზე პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ პირობა დადო, რომ შეასრულებს ევროკომისიის ყველა მოთხოვნას. Თავის მხრივ ევროკავშირის წარმომადგენლებმა ხაზგასმით თქვეს, რომ ბლოკი გააგრძელებს უკრაინის მხარდაჭერას გრძელვადიან პერსპექტივაში. Მიუხედავად კრემლის იმედისა, რომ დასავლეთი ომით დაიღლება და ასევე მიუხედავად იმისა, თუ რა მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. Საქმე ეხება ამერიკის დროებით ბიუჯეტს. Ამ დოკუმენტში არაფერი წერია უკრაინის დახმარებაზე. Თუმცა თეთრმა სახლმა ამის შემდეგ ცხადყო, რომ გადაწყვეტილია გააგრძელოს უკრაინის მხარდაჭერა. ეროვნული უსაფრთხოების სპიკერმა ჯობ კირბიმ თქვა, რომ ჯერ კიდევ არის ფინანსური რეზერვები, რათა გააგრძელოს უკრაინის დახმარება. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ დროებით ბიუჯეტში ცვლილებები აუცილებლად შევა. ამერიკული მედია კი ეჭვობს, რომ ბაიდენსა და მაკარტ შორის საიდუმლო შეთანხმება გაფორმდა. ბაიდენი ხელს აწერდა დროებით ბიუჯეტს, რათა თავიდან აეცილებინა კრიზისი, ხოლო თავის მხრივ მაკარტი მოგვიანებით ცალკე კენჭისყრას გამართავდა უკრაინის საკითხზე. ეს შეთანხმება მართლა შედგა თუ არა უცნობია, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ სპიკერი კევინ მაკარტი თანამდებობიდან გადააყენა. რესპუბლიკელებმა მაკარტის ბრალი სწორედ იმაში დადეს, რომ მას საიდუმლო შეთანხმება გააფორმა პრეზიდენტ ჯო ბაიდენთან უკრაინის დაფინანსების საკითხზე. ახლა როგორ მოხდება ვაშინგტონიდან უკრაინის დაფინანსება უცნობია. მაკარტის თანამდებობიდან წასვლამ საკითხი კიდევ უფრო ბუნდოვანი გახადა.